პრობლემის მოგვარება არსებობს ხოლმე მხოლოდ ერთ რამეში. მე როგორც კანდიდატი, მერობის კანდიდატი, ჩემი იმ შემთხვევაში თუ მე ხალხი ხმას მომცემს, ამირჩევს, მე პირველ რიგში დავამკვიდრებ ერთხელ და სამუდამოდ ჩვენს რაიონში, ლენტეხში, რომ იყოს თავისუფლება და იყოს კანონის უზენაესობა და არ იყოს არავითარ შემთხვევაში შთამომავლობით სკამებიდან სკამებზე გადასვლა და ყოველი თანამდებობა, ყოველი სამსახური უნდა არაპარტიული ნიშნით, არამედ თესაური, არამედ უნდა ხდებოდეს კონკურსის წესით და ნებისმიერი პარტიის წარმომადგენელს უნდა ჰქონდეს უფლება სამსახურში მუშაობის და თავისი ძალისა და ენერგიის, თავისი ჭკუისა და გონების, თავისი რაიონის, თავისი ხალხისათვის გამოყენებისათვის. ეს არის ყველაზე მთავარი. და მე ამას ყოველდღიურად ყოველთვის ვებრძოდი და ვებრძვ სამართლობას და მინდა რომ დამკვირდეს ერთხელ და სამუდამოდ ჩვენს რაიონში სამართლიანი თავისუფალი ცხოვრებისა და არჩევნებისა და მუშაობის თავისუფალი ცხოვრების, რა ვიცი, მე გზა უნდა ქონდეს ადამიანს ერთხელ და სამუდამოდ. და მითუმეტეს ახალგაზრდობას უნდა მიცეთ სტიმული იმისა, რომ შეიძლება ჩვენთან კანონიერად, ლამაზად, მშვიდობიანად არჩევნების ჩატარება და ცხოვრება. კანონი ყველასათვის უნდა იყოს ერთი. მხოლოდ და მხოლოდ კანონის ჩარჩოებში, კანონის ფარგლებში უნდა ხდებოდეს მხოლოდ და მხოლოდ სამსახური, ის სამსახური, რომელსაც ქვია სამსახური, მხოლოდ და მხოლოდ ხალხის სამსახური. ეს არის მთავარი. ეს არის პრობლემის იოლი გზით მოგვარების მთავარი ამოცანა. ჩემი პირადად.